რატომ მოინდომა ლევანმა იოშიკაძესთან ამილეთის შესრულება არ ვიცი. ო, ახლა უკვე კადობანში რომ მარჩავდგეთ, ამას უნდა ვუქომაგოთ სავარაუდოდ. 4 მარცხი უკვე ძალიან ბევრია იმპერატორის თასთვის ბრძოლისათვის. სამწუხაროდ იმპერატორის თასი შეგვიძლია დავიწყოთ. მე თვითონ ეს ბოლოს. კი, უნდა დავივიწყოთ იმპერატორის თასი. წესით და რეგით უნდა დავივიწყოთ და უკვე უნდა ვუქომაგოთ რომ შევინარჩუნოთ ეს დიდებული წოდება. არ ვიცი, რით აღხსნა ვერ ხვდები. 23-დან 23 ორთაბრძოლა მოიგო ლევან გორგაძემ ბაშომდე საჩვენებელ ტურნირზე, სადაც მთელი ძალით ასპარეზობენ სუმოისტები. 23-დან 23 ორთაბრძოლა მოიგო და კიუშუ ბაშოზე 7-დან 3 ორთაბრძოლა მოიგო და 4-ჯერ დამარცხდა. არ ვიცი, ძალიან დასანანია, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ რა თქმა უნდა, ისე გულმხურვალედ და მთელი გულით. აი როგორი საინტერესო და კარგი ილეთის გაკეთებას აპირებდა ლევანი მეტოქისათვის. ალბათ წარსულს იხსენებდა ძიუდოს, თუმცა არ გამოუვიდა სამწუხაროდ. ძალიან ლამაზი ილეთის გაკეთებას აპირებდა, არადა ძალიან ლამაზის. აი, მაგრამ თვითონ წამოეგო საკუთარი ილეთზე. ნუ ხვალ რიუდენთან ბრძოლა უკვე სასწოს ღონისძიებას ხდება, ამიტომ ეხლა ლევანს ვერ ყოფდი ბალანსზე, ისე კიდე შემდეგ ბაშ